ნამდვილად საშიში ნომერი იყო. კარგია რომ ჩვენი თანამშრომელი ბაჩო და ვანიკო გადარჩნენ. თუმცა საინტერესოა, ეს გოგონები თუ გადაურჩებიან მკაცრი ქორეოგრაფის რისხვას. Раз, два, раз, два, три и раз и სტოპ! ახლა გელა ბერეკაშვილი, ყავს ჯგუფი Black Star-ი, რომელიც შედგება გოგოებისგან. გავდეგთ ადგილას, თითები არ ამჭირდება, გითხრათ არ ჭირდება. მოთხოვნი ვარ, ნამდვილად, სანამ იმ შედეგს არ მივაღწევ, რომელსაც მე მჭირდება, მანამდე ვარჯიშობ. 1, 2, 3 და 4. გაიღიმე წინ ნუ იყურები. კაი, გეყო. გაჩვენებთ როგორ მიჯერებენ ბავშვები, თუ არ დამიჯერეს და მერე ნახავთ შედეგს რა მოყვება მაგას. დავდექ. დავდექ. 3 4. ამ ეტაპზე მე გამაჩნია რომ არიან მზად იმისთვის, რომ წარდგენ ნიჭიერი სცენაზე, იმედია გაამართლებენ. გაგვეცანით? ჩვენ ვართ ჯგუფი Black Stars-ი. ალბათ ცეკვავთ, ხო? კი, ჰიპ-ჰოპს. ქორეოგრაფი გყავთ? ხელმძღვანელი გვყავს, კი. კაცრი ხართ და რატომ? კაცი სიმკაცრის გარეშე არ გამოდის, ხო? არა, ნამდვილად არა. ამ სფეროში ძალიან დიდი კონკურენციაა, თქვენ იცით ალბათ. კი. ძალიან კარგად უნდა იცეკოთ, რომ შემდეგ ტურში გადახვიდეთ. ესეც ხო იცით? ვიცით. აბა ერთი გვანახეთ მაშინ რას ცეკვავთ. კი ბატონო. ბევრი რამე გაქვთ დასახვეწი, სიმართლე გითხრათ. ეს არის სინქრონი, მოძრაობები, პლასტიკა, რაც ყველაზე მთავარია. ხო არ გაბრაზდით? რა თქმა უნდა. კი. ეს არ არის კარგად ნამუშევარი, მით უმეტეს როდესაც სინქრონიც არ არის, ამ შემთხვევაში უკვე აქ არის რამოდენიმე პრობლემა, მთავარი პრობლემა არის ალბათ სინქრონი. ეფექტური იქნებოდა, რომ ძალიან ერთად და ესე ვთქვათ ხაზში ყოფილიყო ეს ყველაფერი. შევაფასოთ ვანო. მე ვამბობ არას. ძალიან ხო არ დასჯით? ნახოთ ჯერ მესამე. სამწუხაროდ არა. მეც არას ვამბობ. ეცადეთ რომ ძალიან არ გაუჯავდეთ. აბა, წაგემშვიდობებით. წარმატებას გისურვებთ აი ამ გზაზე. თქვენ აირჩიეთ, ნახვამდის. Keep pushing and pulling me down. When I know in my იმედი ვიქონიოთ, რომ გოგონები კარგად არიან.